გამარჯობა, ეს ჰეშტეგია გადაცემა შენზე და ყველაფერზე რაც შენ სირგული ხდება, ჩვენ ვართ ჰეშტეგელები გიგა დიჯავაძე და პესში ბუდანიც. უკვე იცით რომ ეს გადაცემა მაუწყებლობს Facebook-ით, პარალელურად კი შეგიძლიათ თვალიგვადენოთ ტელევიზორებში, მოგვიწონოთ, მოგწეროთ და დაგვიტოვოთ კომენტარები. 11-12 მარტის აქციასთან დაკავშირებულმა ნებათა ხელმამ ჩაიარა, თუმცა დღეს წესრიგში ჯერ კიდევ აქტიურად დგას აქციის მონაწილეთა მიმართ გამოყენებული სასჯელის ადეკვატურობის საკითხი. რამდენიმე დღის წინ ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 4 აპრილს 11-12 მარტის მოვლენებში მრავალდებულთა ოჯახის წევრები, სტუდენტები და სხვა დაინტერესებული ახალგაზრდები საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის შენობასთან გეგმავდნენ აქციის ორგანიზებას, თუმცა როგორც შემდგომში გახდა ცნობილი, აქციის ჩატარება გადაიდო. რა იყო დაანონსებული აქციის მიზანი და რატომ აღარ შედგა აქცია? ჩვენი ჟურნალისტი ირაკლი ყურუა გააგრძელებს თემას სტუდენტთან ერთად. ირაკლი, მოგესალმებით. მოგესალმებით ირაკლი. საღამო მშვიდობის. ირაკლი, შვიცი რომ სტუმრები ყავს და თუ შეგიძლია იგივე კითხვით რომ გადახვიდე მათთან, რატომ აღარ შედგა დაანონსებული აქცია? მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ გოჩა სურგულაძესთან და დავით გორგაძესთან ერთად. გოჩა სურგულაძე არის აქტივისტი, სტუდენტი, ხოლო დავით გორგაძე არის ბრალდებულის ერთ-ერთი ბრალდებულის ოჯახის წევრი. პირველი კითხვით გადავალ გოჩასთან, რა ხან ის არის ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ აქციის. გოჩა, მაყურებელს რომ განუმარტოთ, რა იყო აქციის ჩატარების ძირითადი მიზანი და რამ განაპირობა, ასე ვთქვათ, აქციის ვადის გადაწევა? აქციის ჩატარების მიზანი იყო, რომ ერთი მხრივ საზოგადოებისთვის გვეთქვა და გაგვეხსენებინა ეს ფაქტი, გვეთქვა აქციის მიზნები და ამოცანები, რომელიც მიემართებოდა დაჭერილების იმ ადამიანებს, ვისაც 6-4-დან 6 წლამდე პატიმრობა ემუქრება, ამ ადამიანების საქმეების გადახედვასთან დაკავშირებით. ну ერთის ხრი მიემართებოდა მთავრობას და მეორეს ხრი პროკურატურას, რომ გადაესინჯა, გადაიხედა აღნიშნული ბრალდებები. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ბრალდებები არის ძალიან მკაცრი და აუარესებს იმ ადამიანების მდგომარეობას, რომლებიც დღეს საპატიმროებში არიან. სწორედ ამისთვის მართავდით აჭარის ტელევიზიასთან. აჭარის ტელევიზია არის რეგიონის საზოგადოებრივი მაუწყებელი, ის არის ასე ვთქვათ რეგიონის ხმა და სწორედაც რომ ვითხოვდით ლაივით მომხდარიყო ამის გაშუქება, მაგრამ ასე რომ ვთქვათ, თავრობის მხრიდან იყო შემოთავაზება აქციის სხვა ორგანიზატორებს. მათი ინიციატივით მოხდა რომ დაუშვათ შემოგთავაზა თანამშრომლობა თუ თქვენ მიმართეთ? მათი ინიციატივით მოხდა რომ მოდით ცადოთ დიალოგი თავრობასთან. ჩვენი სურვილიცა, როგორც შეხვედრაზე შემდეგ გაირკვა, რომ ჩვენი სურვილიც არის რაღაც სახის თუ შეუძლიათ რა თქმა უნდა სამართლებრივ ჩარჩოში დახმარება გაუწიონ ამ ადამიანებს. ისინი ამბობდნენ შეხვედრაზე რომ მთელ თავის რესურს შეხვედრას ცოტა მოგვიანებით შევეღოთ, მაგრამ დავითთან გადავალ იგივე კითხვით. დავით, აი როგორც ბრალდებულის ერთ-ერთი ოჯახის წევრი, ან შენი აზრით თავარი სამიზნე ჯგუფი, ანუ ვის მიმართ უნდა წასულიყო აქციდან გზავნილები და დაახლოებით გავიგეთ რის გამოც გადაიდო, თუმცა უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, რა იყო თავარი არსი ძირითადი სათქმელი როგორც ბრალდებულის ოჯახის წევრის პოზიციიდან, ანუ ამ შემთხვევაში ასე რო ვისაუბროთ? ჩვენ ამ შემთხვევაში აქცია იმიტომ გვჭირდებოდა რომ მიგვეწვდინა თავრობისთვის ჩვენი გულითადი მისაწვდომია სათქმელის თავარი ობიექტი იყო თავრობა. დიახ, თავრობა იყო, რადგან შვადგმულობა გაეწია ჩვენთვის პროკურატურას, რადგან 4-დან 6 წელი არის ძალიან დიდი საჯელი ამ ადამიანებისათვის და მიეცათ უფრო მსუბუქი ფორმებით ეს საჯელი გადაიყვანა თანუ მსუბუქ ფორმებში. ანუ ძირითადი მოთხოვნა უკეთესი უფრო ნათელი იყოს არის ის, რომ დაუშვათ ის ბრალდება, რაც არის წაყენებული, შემსუბუქდეს და შესაძლოა, ასე ვთქვათ, საშელიც უფრო მსუბუქი ფორმით განხორციელდეს ალბათ. დიახ, მსუბუქი ფორმა უფრო რეალიზაციას გაუწევს მე ამ ადამიანებს აქვე ცხოვრებაში, ვიდრე 4 წლის შემდეგ გამოსული ადამიანების რეალიზაცია უფრო ძნელი იქნება საზოგადოებასთან. ანუ აქციის ერთ-ერთი სლოგანი არის ის, რომ დაუშვათ ციხე არ არის გამოსავლელი. ვთქვათ, რომ ვისაუბროთ ამის შესახებაც, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს დაუშვათ ციხეში ამ ადამიანების მოხვედრამ და რამდენად იქნება საერთოდ ციხის სადამჯველ ღონისძიებები მათთვის, ვთქვათ, რაღაცა ნეგატიური გავლენის მომხდარი. ანუ ციხე არ არის გამოსავლელი, ეს იმას ნიშნავს, რომ ციხისგან ეს ადამიანები არ გამოსწორდება არანაირად. უფრო სხვანაირი ფორმით მივიღეთ ამ ადამიანებს 4 წლის და 6 წლის შემდეგ, უფრო იქნებიან საზოგადოების უფრო საფრთხეს წარმოადგენენ შემდეგში და უფრო ჯობია, რომ ესეთი მსუბუქი ფორმით მიუდგეთ ამ ადამიანებს და საჯელი იყოს მსუბუქი, რომ ანუ ადამიანებმა, ანუ არ დაიბოღონ არა. კარგი, გოჩა, შენთან მექნება მეორე კითხვა, ანუ შეხვედრის ძირითადი შედეგი რა იყო თქვენი აზრით და დაუშვათ, აი შეიძლება რა დღეს იყოს შეხვედრა და მთლად ისეთ მკაფიო და ნათელი არ არის, მაგრამ თუმცა პირველადი განცდის და შტაბეშლების დონეზე, ანუ რა მოვლოდინი გააქვთ, ანუ რამდენად იყო კონკრეტულად შედეგის მომდანი შეხვედრა? ანუ ჩვენ დავინახეთ, რომ აჭარის თავრობისგან და აჭარის პოლიტიკოსებისგან არის მზაობა და თანხმობა, რომ
ასე ვთქვათ, არ იყოს მაქსიმალური ზომა გამოყენებული დაშის, მაგრამ თვითონვე განაცხადეს, რომ არანაირი ბერკეტი არ აქვს, ვთქვათ, საგამოძიო პროცესს და ანუ ზემოქმედება იქონიონ ამ პროცესთან დაკავშირებით. მათი ფუნქცია შემოიფარგლება მხოლოდ იმით, რომ შუა მდგომობა შეუძლია გაგიწიონ ზემგომ ორგანოებთან. ამ ეტაპზე მათი ფუნქცია შემოიფარგლება იმით, რომ ჩვენი ხმა მიიტანონ ცენტრალურ ხელისუფლებასთან, მათ შორის პროკურატურასთან. ცენტრალური ხელისუფლების პროკურატურასთან. ეს არის სწორედ ამ ყველაფრის მოვლენა, იმის გამო, რომ საზოგადოებრივი დაკვეთა შეიქმნა მედიისგან, იმის გამო, რომ მთავრობის განცხადებებმა განაპირობა მსგავსი ბრალდებები და მსგავსი დაჭერები. აქ 19 ადამიანზე და 18 ადამიანზე არ არის საუბარი, რომელსაც სისხლის სამართლის კოდექსის 4-დან 6 წლამდე ემუქრება პატიმრობა. აქ საუბარია ასეულობით ახალგაზრდაზე, რომელიც შეიძლება ამ ეტაპზე დაჭერილები არ არიან და პროცესი გაგრძელდება ალბათ და საუბრობ სხვა ადამიანებიც იქნებიან იდენტიფიცირებული. მე არ ვიტყვი იმას, რომ დაჭერილებისგან რომელიმე არის ან დამნაშავე, ან უშუალოდ მონაწილე, ან არ არის მონაწილე. ჩვენ ვითხოვთ, რომ მათი მინიმალ წაყენებული ბრალი არის, ასე ვთქვათ, მაქსიმალური ზომა არის გამოყენებული. ჩვენ ხაი საუბარი ვინ არიან ეს ადამიანები? რა მთავარი კითხვა უნდა დაისვას ეს, ვინ არიან ეს? ჩვენ ამ შემთხვევაში გულისხმობ აქციის მონაწილეებს. აქციის მონაწილეებს, ვინც ქვასის რო და თუნდაც ან ვინც მანქანა გადაწვა. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მიუღებელია მსგავსი რა, მაგრამ უნდა ითქვას ის, რომ ეს ადამიანები არიან ადამიანები, რომლებიც მუშაობენ სამშენებლო ვთქვათ ობიექტებზე, ადამიანები, რომლებიც თურქეთში ყოველდღურად განიცდიან შრომის ჩაგვრას, ექსპლუატაციას, ადამიანები, რომლებიც კონტრაბანდის გადატანით ირჩენენ თავს. ეს არის ჩვენი საზოგადოებრივი ყოველდღიურობა, ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც ამ ადამიანების პრობლემის რეპრეზენტაციას ძალადობაში ავლის. ამ ადამიანებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ მიიღონ განათლება უმაღლეს სასწავლებლებში. ამ ადამიანებს იმის საქვს ერთი გუგათრავალ ჯიჯი საქვს ერთი კითხვა. საინტერესოა, ვიცით, რომ თავრობის სახლში იყო შეხვედრა ამ ადამიანების. საინტერესოა, თუ ის მოთხოვნები, რა მოთხოვნებიც არ დააკმაყოფილა მთავრობამ და არ უმშავდნობლა იმ ორგანოებში, სადაც ითხოვენ ეს ადამიანები შვალგმობას. რა იქნება შემდეგი ნაბიჯი? იქნება თუ არა ისევ აქციები დაანონსებული? კარგი, იმ შემთხვევაში თავიდან გადავალ ამ კითხვით, თუ თქვენი მოლოდინი არ გამართლება და თქვა ის დაპირება, რაც თუნდაც შუამდგომლობის ფორმატით მიიღეთ, რა შეიძლება იყოს თქვენი მომავალი ზომები, ანუ რა ზომები შეიძლება რომ მიმართოთ ასეთ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში განვანახეთ აქციებს და იქნება აქციები იმისთვის, რომ მივახციოთ ჩვენ რაც ჭირდება. რომ სუბოქ ფორმეთ მე რამდენად გააგდი მის განცდა, რომ თუნდაც ღევან დღეს მიღებული დაპირება თქვა თქმედით და შედეგიანი იქნება? ანუ თქვენი ისეთ შტაბისლების ფონზე ეს არის უბრალოდ ფორმალური ჟესტი იმ თავრობის მხრიდან, თუ რეალურად ამას შეიძლება მოყვეს რაღაცა მართლა კონკრეტული შედეგი? თავრობას უნდა ვკითხოთ. ეგ უკვე თავრობის გასაცემად. ყოველ შემთხვევაში თქვენი მოლოდინი როგორია, თუნდაც შეხვედრის საფუძველზე რო? ანუ იმედი გვაქვს იმის, რომ შემდგომლობა იქნება და ანუ დაგვეხმარებიან მაგაში. კარგი, კონკრეტულად რო ვთქვა, თან ვისთან გამართა შეხვედრა თავრობის სახელით, ვინ შეხვდა დღეს და ვინ ისაუბრა თქვა ამ თემებზე? გოჩა ჯაში წარმოადგენს თავრობის, აჭარის თავრობის აპარატს, ის გვესაუბრა ზურაპატარაძის, ბატონი ზურაპატარაძის სახელით. რაც შეეხება ბატონ მუხრანს, ის გვესაუბრა როგორც ერთ-ერთი მაღალი დარგის პოლიტიკოსი, მაღალი რანგის პოლიტიკოსმა, როგორც საქართველოს პარლამენტის წარმომადგენელმა, ჩვენი ვათუმის წარმომადგენელმა. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები უნდა იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც გაიტანენ ამ ადამიანების ხმას. ერთი რამ მინდა დავამატო, მინდა ყველამ იცოდეს, რომ განსაკუთრებით არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც თავის-თავს ეძახიან სამოქალაქო საზოგადოებას და საერთო ენა ვერ გამონახეს ამ ადამიანებთან, რომ მოეწოდებინათ ან კანონის ჩარჩოებში რომ ჩაეჯნათ ეს პროტესტი, მინდა ერთი რამ უთხარო, აი დაკვეთა, რომ ყველანი ციხეში ან ყველანი დასაჭერები არიან, ან ის ადამიანები, რომლებიც რაიმე სახის კანონდარღვევას აკეთებენ, ყველანი უნდა წავიდნენ ციხეში. აქტიური, ასეთი აქტიური მოწოდება არ ყოფილა? ასე რადიკალურად ყოველთვის საერთო აზრის ფონზე. დღეს სოციალური ქსელი ქნის საზოგადოებრივ განწყობებს და იმ ადამიანებს, რომლებიც წარმოადგენენ ასე რომ ვთქვათ სამოქალაქო საზოგადოებას, ან თავს უწოდებენ როგორც სამოქალაქო საზოგადოებას, არ შეშვენით თუმცა სოციალურ ქსელში მსგავსი განცხადებების გაკეთებას, რომ ვთქვათ თავრობას ჯარი უნდა გამოეყენებინა. ყველა ორგანიზაციას ალბათ არ ეხება. არა, რა თქმა უნდა, ყველა ორგანიზაციას არ ეხება თავშეკავებას, მე ვფიქრობ რაიმე სახის თავშეკავება, რომ საერთოდ გაერიდოს ამ პროცესს, არის ასე რომ ვთქვათ მორალური დანაშაული ნებისმიერი ორგანიზაციის, რომელიც აკუთართავს სამოქალაქო საზოგადოებას. გაჩუმება დუმილია ამ შემთხვევაში. კი, დუმილი დანაშაულია, იმიტომ რომ ადამიანებს ჭირდებათ მეტი განათლება, მეტი ვთქვათ ეკონომიკური დახმარება, ასე რომ ვთქვათ სოციალური დახმარება, მე არ გulis ხოლმე. როგორჩება და ბოლო ალბათ შევახსენოთ მაყურებელს, უბრალოდ თქვენი ძმის, როგორც ვიცი, საქმე რა ეტაპზეა და როდის არის ჩანიშნული საბოლოო საქმის განხილვა? ანუ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა აქვს მიშილი, მიდის გამოძიება და არის 4-დან 6 წამდე თავისუფლების აღკვეთა და საუბარი. კარგი, დიდი მადლობა ჩვენს სტუდიებს. დიდი მადლობა ირაკლი. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ირაკლი, შენ მე მგონი კითხები ამოუწერეთ და მოვლენების გაშუქება ჩვენ რა თქმა უნდა გამოვიწოთ. ირაკლი ყურვა გვერდებოდა, ჩვენი ჟურნალისტი
акциის მონაწილეებთან ერთად და ერთ-ერთი ბრალდებულის ოჯახისებთან ერთად. მოკლედ, ეს იყო ჩვენი პირველი ჰეშტეგი.